Bring my brother home as soon as possible, by any means necessary. No! Ქართული სტუდენტი ვარ, რომელიც მიდის სასწავლებლად ჩინეთში. იმიტომ განსხვავებულს ნახავს რაღაცას, ამ განსხვავებულს ალღოს აუგებს. სწორად რომ უბრალოდ აღარ უნდა დაბრუნება საქართველოში. Თემო ძოწენიძე მართლაც ქართველი სტუდენტია, რომელიც ჩინეთში სწავლობს. თუმცა ის არა საკუთარ თავზე, არამედ მის პერსონაჟზე, ჩანგ იუზე გვიყვება. ჩანგი კომედიური ჟანრის სერიალის არ მითხრა უარი, ქართველი პერსონაჟის იაპონური სახელია. My third sister, I hate her. Tavar gmirs qavs sami da, romlebits chamodian chinetchi da qvela khirxs mimartaven imistvis rom zma ukan ojakhshi da abrunan. Who is it? Who is it? I will kill you. Quickly open the door. Sister, are you hiding something? Me utamashob uprosi dis roles, anu sami da vart, qvelaze uprosi var me. Me vdivar advokattan, advokattan romeltanats ai samartlebliwi gzit vtsdilob ro ragatsnaerd movogvaro is ro წამოვიყვანო ჩემი ძმა უკან. Მე ვთამაშობ ექიმის როლს, რომელსაც დაეკონტაქტება მთავარი მოქმედის, მთავარი პერსონაჟის ერთ-ერთი და ბნელი საქმით, ასე თქვა, მოწამლით და რომ დავაძინო თემო და როგორღაც აი ასეთი ხერხები დავაბრუნო საქართველოში. Serialis gadagebis didi natsili sakartveloshi gvaqs dagegmili, tumsa virusis gamo am etapze qvela protsesi shecherebulia. Pikrop es seriali chveni sfero spetsifikidan gamomdinare mnishnelovan rols itamashebs or kveqanas shoris kulturuli urtiertobebis gaghrmavebashi. Me mgoni es filmi jer chventvis qvela kartvelistvis monatsileob chignit ძალიან მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ ჩვენი პირველი დიდი პირველი ნაბიჯი არის, ასე თქვა, ჩინეთის დიდ ინდუსტრიაში, ფილმის ინდუსტრიაში. შვიდი ქართველი სტუდენტი: გიორგი ჭუმბურიძე, თემო ძოწენიძე, ბარბარე სუჯაშვილი, გიორგი ზვიადაძე, თათია გვასალია, მიმი გოგოხია და მიხეილ იოსელიანი პეკინის დრამის აკადემიაში 2017 წლიდან სწავლობენ. სწორედ ეს უნივერსიტეტი გახდა პლატფორმა მათი ჩინურ კინოინდუსტრიაში მოსახვედრად. Როცა დავისყეთ მუშაობა ფილმის გადაღებაზე, ბევრი ევროპელი და რუსი მსახიობი ვნახეთ, მაგრამ შემდეგ პეკინის დრამის აკადემიაში ქართველ სტუდენტებს შევხვდით, რომლებიც აქ პროექტის აბრეშუმის გზას სახელოვნებო განათლებაში იმყოფებიან. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია მთავრობათა შორისი ხელშეწყობა და ის, რომ ისინი ამ უნივერსიტეტში სწავლობდნენ. აქედან გამომდინარე ჩავატარეთ სინჯები და მივხვდით, რომ ეს იყო ის, რაც გვინდოდა. ჩინეთის კინოაკადემიასთან ერთწლიანი კონტრაქტის გაფორმება ქართველი სტუდენტებისთვის არაერთი წარმატების საწინდარია, თუმცა პეკინის დრამის აკადემიაში სწავლა არანაკლებ მნიშვნელოვანი გამოცდილებაა. პირველ რიგში ზოგადად ჩინური ენის დაუფლება ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო, ძალიან მიყვარს ენების შესწავლა და უკვე მაგის შემდეგ მოვიდა ძალიან ბევრი განსხვავებული საგანი, როგორიც იყო პეკინის ოპერა, რომელიც რადიკალურად განსხვავებულია ყველაფრისგან, რაც კი მინახავს ცხოვრებაში. ასევე იყო ვუშუ მაგალითად, ჩინური ტრადიციული ცეკვა, ჩინური ტრადიციული სიმღერა, ხალხური სიმღერა, ასე თქო. ნივენ ვო აი ნიო ტუოშენ ვო აი ნიო ტიფენ ულან და თვადაიე ნამოტი ნამოტი. საერთოდ ჩინეთში როარ წავსულიყავი, ალბათ ენასაც არაზრს არ ვისწავლიდი ჩინურს და ასევე ნუ ეს ჩინურ სიმღერებსაც რა, მაგრამ დღესდღეობით ვფიქრობ, რომ ძალიან ლამაზია. მიუხედავად უდიდესი გამოცდილებისა და სამომავლო შესაძლებლობებისა, რომელსაც ჩინეთი ქართულ ახალგაზრდებს აძლევს, სერიალის მთავარი პერსონაჟისგან განსხვავებით მსახიობები პეკინში მუდმივად დარჩენას არ გეგმავენ. მოდი იქიდან დავიწყოთ, რომ მე შვილი მყავს საქართველოში და სამუდამო დარჩენას აქ ვერანაირად ვერ დავგეგმავ, მაგრამ ხანგრძლივად დარჩენას ვგეგმავ. არა მარტო მე, ანუ ჩვენ ქართველები აქ ვაპირებთ ხანგრძლივად გაჩერებას და ვაპირებთ იმას, რომ საქართველოს გავაცნოთ. პირველ რიგში ჩვენიდან გამომდინარე ჩინელებს და მე თუ ხელოვნების საშუალებით მოგვეცემა საშუალება იმისი, რომ პლუს გავაცნოთ საქართველოს ჩვენი თამაშიდან გამომდინარე ჩინელებს და აზიელებს ზოგადად, ბენელები ვიქნებით. ქართულ ჩინური კულტურული და ინდუსტრიული ურთიერთობების განვითარებაში ათასწლეულებია მთავარ როლს თამაშობს აბრეშუმის გზის უძველესი მარშრუტები, რომელიც 21 საუკუნეშიც ერთგვარი ფანჯარა აღმოჩნდა ორ ქვეყანას შორის.
გამიგვიხსოვრეთ, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ქართულ სტუდენტებს, მომავალ მსახიობებს, როგორც მოისმინეთ სერიალის დიდი ნაწილი უნდა გადაიღონ საქართველოში და როგორც კი გაიხსნება საზღვრები, უკვე გადამღები ჯგუფი ჩამოვა და გადაიღებს საქართველოში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ორგანიზაციის შორის კულტურული ურთიერთობების დამყარება და ნუ ჩინეთს ახლა ბევრს აღარ ვისაუბრებთ, დიდი ისტორიის ქვეყანაა და წარმატებები ჩვენს ქართველებს.